მოგესალმებით, ამ ვიდეოში მე ვისაუბრებ ერთ საინტერესო საკითხზე. როგორ გავწმინდოთ პანელები? რითი გავწმინდოთ პანელები და რა დრო შევარჩიოთ ამ ყველაფრისათვის? ძალიან საინტერესოა თავად მწარმოებლები რას გვირჩევენ ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაზეც მე ამ პრეზენტაციაში ვრცლად ვისაუბრებ. როგორც მოგიხსენებათ, დროთა განმავლობაში მზის პანელზე გროვდება გარკვეული რაოდენობის ჭუჭყი ან მტვერი, რაც ამცირებს ელექტროენერგიის გამომუშავებას. JA Solar-ი, ჩვენი პარტნიორი, გვირჩევს, რომ პანელები პერიოდულად დავასუფთავოთ, რათა ელექტროენერგიის მაქსიმალური გამომუშავება უზრუნველყოთ. ისინი ასევე გვაძლევენ გარკვეულ რეკომენდაციებს, რომლებიც უნდა გავითვალისწინოთ პანელების წმენდისას. პანელების მინის ზედაპირთა შეხებისას თქვენ უნდა გამოიყენოთ სუფთა ხელთათმანი, რათა არ დარჩეს მის ზედაპირზე გარკვეული ლაქები ან თითისანებეჭდები ან თუნდაც ჭუჭყი. წმენდისას თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ყველა სახის რბილი ქსოვილი, რბილი ჯაგრისები, უქსოვი ქსოვილები და ასე შემდეგ. რაც შეეხება სითხეებს, გამწმენდ სითხეს შეგიძლიათ კომერციული მინის საწმენდების ალკოჰოლი, ეთანოლი, მეთანოლიც გამოიყენოთ. აქ სლაიდზე ხედავთ ასევე შენიშვნას, სპეციფიკაციები, რომლებიც უნდა გაითვალისწინოთ მასალების და სითხეების გამოყენებისას. სლაიდის მეორე მხარეს თქვენ ხედავთ იმ ნაბიჯებს, რომლის გადადგმაც არ არის ნებადართული წმენდისას. დაუშვებელია, რა თქმა უნდა, ლითონის ხელსაწყოების გამოყენება, როგორიცა დანები არ გვირჩევენ, რომ გამოვიყენოთ აბრაზიული ფხვნილები, გამწმენდები, აგრესიული ქიმიკატები, რათა არ დავაზიანოთ პანელი და მისი ზედაპირი. მაღალი მინერალური შემცველობის წყლების გამოყენებაც არ არის რეკომენდირებული, რადგან გაშრობის შემდეგ მათ შეიძლება გარკვეული ლაქები დატოვონ პანელებზე. და ცხადია, გაწმენდისას თქვენ არ უნდა დაჯდეთ ან არ უნდა დადგეთ პანელზე. და ასევე ერთ-ერთი რეკომენდაცია, ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემი აზრით რეკომენდაცია, რომელიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ უნდა შეეცადოთ გატეხილი პანელის, სადაც სადენები არის გაწყვეტილი, იმის გაწმენდას, რადგან შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს ელექტროშოკი. მეორე საინტერესო კითხვა, თუ როდის უნდა გავწმინდოთ პანელები და როგორ შევარჩიოთ დრო. ძირითადად პანელები შეგვიძლია გავწმინდოთ დილას, საღამოს, ღამით ან წვიმიან ამინდში და უნდა მოვერიდოთ პანელების გაწმენდას მაშინ, როდესაც მზე ძლიერ ანათებს. რადგან პანელში არის გამოყენებული ნაწრთობი მინა და ტემპერატურის დიდ ფარგლებში უთბად ცვალებადობამ შეიძლება იგი დააზიანოს. შემდეგი სამი რეკომენდაცია, რომელიც ამ სლაიდზეა მოცემული, ასევე გასათვალისწინებელია პანელების წმენდისას. თუ პანელზე მხოლოდ შრალი მტვერი ან ფოთლები არის, ამ შემთხვევაში შეგიძლიათ რბილი ჯაგრისი ან მშრალი ქსოვილი გამოიყენოთ. იმ შემთხვევაში, თუ მხოლოდ ამ სახის დაბინძურება პანელებზე, თქვენ შეგიძლიათ სლაიდზე მოცემული დანარჩენი ორი ნაბიჯი აღარ გაითვალისწინოთ. მაგრამ თუ სხვადასხვა უცხო ნივთიერებებთან გვაქვს საქმე, როგორიცაა ჭუჭყი, ფრინველის ნარჩენები და ასე შემდეგ, მწარმოებლები გირჩევენ, რომ გამოიყენოთ რბილი ქსოვილები ან რბილი საწმენდი ჯაგრისები. ასევე აუცილებელია გარეცხვა პანელის, თუ ზედაპირზე არის ფერადი ნივთიერებები, როგორიცაა ფრინველის ნარჩენები, მცენარეული სითხეები და სხვა. თუ ჭუჭყი წყლით არ გაიწმინდება, ამ შემთხვევაში გამოიყენეთ ნაჭერი. ზეთოვანი სითხის არსებობის შემთხვევაში პანელზე თქვენ შეგიძლიათ წყალში გაზავებული სპირტი გამოიყენოთ და ამით გამკლავდეთ დაბინძურებას. შემდეგი საინტერესო კითხვა არის, თოვლის დროს როგორ უნდა გამკლავდეთ პანელების დაბინძურებას და როგორ უნდა გავწმინდოთ ისინი. პანელები შექმნილია იმისთვის, რომ გაუძლოს დიდი რაოდენობით თოვლის დატვირთვას. შესაბამისად, მექანიკური თვალსაზრისით არ წარმოადგენს თოვლის საფრთხეს. თუმცა, რადგან გვინდა, რომ ვუზრუნველყოთ ელექტროენერგიის მაქსიმალური გენერაცია, რა თქმა უნდა, უმჯობესია გავწმინდოთ პანელები. მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ყინულის ფენის არსებობის შემთხვევაში თქვენ არ უნდა შეეცადოთ მის მოშორებას, რადგან ამ შემთხვევაში შეიძლება პანელი დააზიანოთ.
Sul ეს იყო რა ნაბიჯებიც უნდა გაითვალისწინოთ ტკანელების ექსპლუატაციის პერიოდში. დიდი მადლობა.